ასე გამოიყურება პროგრამა Microsoft Excel პირველი ჩართვის დროს. მთავარი სამუშაო ნაწილი ეს არის უჯრებიანი ცხრილი, უჯრების კოორდინატები, ფურცლები, მეორე ფურცელი, მესამე ფურცელი. შეგვიძლია ფურცელი ჩავამატოთ. Insert, Worksheet, OK. დავალებების მენიუ გავთიშოთ. მოჩანს მხოლოდ სტანდარტული ხელსაწყოების სტრიქონი. ფორმატირების ხელსაწყოთა სტრიქონი ცოტა შემალულია, გამოვიტანოთ. დააკვირდით მაუსის ისარს. როდესაც მიიღებს აი ასეთი ჯვრის ფორმას, ვაჭერთ მაუსის მარცხენა ისარს. მოგვაქვს. ხელსაწყოთა სტრიქონი, ანუ თულბარი შეიძლება მუშაობის დროს შემთხვევით გადაგვიადგილდეს. მისი უკან დაბრუნება არ არის ძნელი. ვაჭერ მაუსის მარცხენა ღილაკს, ვამოძრავებ. ისევ დავაბრუნე თავის ადგილას. ფორმატირების ხელსაწყოები გამოვიტანოთ და შეგვიძლია დავიწყოთ მუშაობა.